1995 წლის 27 სექტემბერს, როდესაც ქალაქი სოხუმი რუსეთის მიერ მხარდაჭერილმა აბსურდმა სეპარატისტებმა აიღეს, გურამ კაბესკირიემ აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ლეგიტიმური მთავრობის სხვა წარმომადგენლებთან ერთად უარი განაცხადა ალყაში მოქცეული ქალაქის დატოვებაზე და დაქირავებული ჩრდილოკავკასიელი ბოევიკების მიერ ტყვედ იქნა აყვანილი. Მთავრობის წევრები და მათი თანხლები პირები აფსუელებმა და დაქირავებულმა ჩრდილოკავკასიელებმა ძალით გაიყვანეს პარლამენტის შენობის გარეთ და მოსთხოვეს დაჩოქება, რაზეც გურამ კაბესკირიამ მათ რუსულად უპასუხა: «Никогда в жизни, арасдрос, чем сицоцхлеში». Ძეულად აყვანილი მთავრობის ყველა წევრი, მათ შორის გურამ კაბესკირია, ჩრდილოკავკასიელმა ბოევიკებმა დახვრიტეს.